მოგესალმებით, მე ვარ ვანო მძელური და თქვენ უყურებთ ჩემს YouTube არხს, რომელიც არის რა თქმა უნდა ავტოსპორტზე და ავტომობილებზე. რა გადავაწყოთ? წინა დაკიდების სისტემა, ანუ მოხოვის კუთხე უნდა გავზარდოთ დრიფტისთვის. და მოკლედ მაგისთვის ვაყენებ რაღაცებს. ეს არის ჯორჯიან სტაილ გაზრდილი მოხოვის კუთხე, დაგრძელებული დასვარგებული გიტარები, დასვარგებული ცაპკები და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენს პირობებში ყველაზე იაფია და ყველაზე კარგად მუშაობს. მოკლედ ახლა შევაყრეთ და ნახოთ. ანუ ჩემ პროფესიასთან ახლოს არის ესეც. Просто есть тетри. Поздат градус арацилеби, вообще. დიდხანია უკვე არ შემიცვლია. დრო დადგა ჟამი პენსიაზე გაშვების. ჯორჯი. გიგავლება ეს ცოტახანში არ მოკლა. და ვიღაცის სახლში აღმოჩნდება. როგორ აღშენოთ სახლი? მიდივართ ხსენი ტაპორნისკეს. როგორ არის ჯარში? აკეთებ დამატებას და აღშენოთ სახლი. ეგ დათვალიერებას ვადა გავუვიდა სამწუხაროდ, ამიტომ ქალაქში ვეღარ მოძრაო. იცავ სულ ევაკუატორებზე სოციალი. ისეთი დაბალია მე, რომ ასვლა ჩამოსვლას 1 საათი უნდა და მის მომსვლაზე ძალიან დიდი პრობლემა გვექნება. იმიტომ აქ მოხსნელი ცხვირი. ხო, პამპერი იმიტომ მოხსნელი ევაკუატორზე უფრო მარტივა დავიდეს. მაგრამ პამპერი არ. პამპერი მთელია. იმიტომ რომ მე არავის არ დავჭახები ხო? მაგრამ გამოცდილება მომ გიჩვენა რომ აუცილებელი არაა შენ და ეჯახ რომ შენ წინ მანქანა აღმოჩნდა. ხო. ყველა ფერი. ხო. წრიული ბოლის ჩემპიონატი დაიწყო 2015 წელს. პირველი სეზონის გამარჯვებული გავხდი და მე 2016 წელს უკვე პირველი ეტაპი მოვიგე. და მეორე ეტაპზე უკვე ისეთი ინციდენტი მომივიდა, რომ ვეღარ გავაგრძელე. ჩემს წინ უცებ დატრიალდე ჩემს დავეჯახე, ისე რომ საერთოდ შანსი ჰქონდა. ის სეზონი ჩამივარდა და მე უკვე 2017 წელს დავბრუნდი უკვე აღმართის დაძლევაზე. სადაც? სადაც? გავხდი ასე საქართველოს ჩემპიონი. ეხლა ახალი რაღაცებია დასაფყრობი. Don't need opinions, so don't waste my time then. I just been living online, my city don't show me no love.
დღევანდელ ლორჯის მოვჭით. რაც თორია, რაღაცები ვისწავლეთ, რაც უნდა შევსვალოთ. პირველი ლორჯის იდეა და მიზანი სწორედ ეგ არის ხოლმე. ეხლა რაც გჭირდება პირველ რიგში არის, რომ უკანა მხარეს რაზვალი უნდა გავასწოროთ. ეხლა რო ვიარე უკანა მხარე არ ეჭიდება რა, ანუ საბურავებიც შიგნითა ზედაპირი გასდა, აი ამ ხელაზე. მოდი შენ. მოდა. ხოა. საბურავები გასვდა მარტო შიდა მხარეს და რაც იმას ნიშნავს, რომ მოჭიდება არ აქვს კარტი. თავი ისე რომ ვისწავლეთ, რა უნდა შევცვალოთ. ეხლა ჩავართ ისე ადუმოტორში და შევუდგებით საქმეს. გალოკის პრაკლატკა გაფუჭდა და წარმოვედით. ისე გასაკეთებლად, სავარაუდოდ უხარისხო პრაკლატკის გამო იყო. გააპარა პრაკლატკა და გადავიდა წყალი ცილინდში. ამო განახო. პრაკლატკა და ეს არის ის დეფექტი, რის გამოც მოგვიწია ძრავის დაშლა. ასე რომ ხარისხიანი პრაკლატკა ძალიან მნიშვნელოვანია. და ახლა გავაშიფოკეთ გალოკა და ვიწყებთ ძრავის საწყობას. მოვედი ისევ ადუმოტორში, ვემზადები მეორე სატესტო გავლისთვის და ეს ბიჭები მეხმარებიან იმაში, რომ მანქანა მოვამზადოთ შეჯიბრებისთვის და ვაკეთებთ ისეთ არასტანდარტულ რაღაცებს, რომელიც სპორტულ მანქანას ყოველთვის ჭირდება, მაგრამ ჩვეულებრივ სერვისი ძალიან რთულია, მოიძიო ისეთი სერვისი, სადაც ამ ყველაფერში დაგეხმარებიან, მე შეჯიბრებზეც გამოკლავენ გიბალეშიკები. პირველი ტესტის შემდეგ შევაგროვეთ პრობლემები, რაზეც უნდა გვემუშავა და მოგვეგვარებინა და პირველი ყველაზე მთავარი რაც ხო, ეს ხო უკანათულების ნახარი. ანუ უკანათულების რაზვალი ყველასთვის როგორც არის ცნობილი, იყო -3-ში. რაც იმას ნიშნავს, რომ დრიფტისთვის ესეთი სეტაპი არ არის კარგი. იმიტომ რომ საბურავის მხოლოდ შიდა ზედაპირი, შიდა კუთხე მუშაობს და კარგი მოჭიდება არ აქვს, თუმცა აღმართისთვის როგორც ეს მანქანა იყო მომზადებული, საკმაოდ ნორმალური სეტაპია, იმიტომ რომ მოსახვევში როდესაც ქარა მიდიხარ და კარგი მოჭიდება გაქვს, მაგ შემთხვევაში საბურავის მთლიანი ზედაპირი ედება ასფალტს და გაქვს უფრო უკეთესი მოჭიდება. ხოლო დრიფტში რახან არ გვაქვს ესეთი ზეწოლა, გვჭირდება უფრო გასწორებული რაზვალები. ამიტომ ეს პრობლემა პირველი იყო ნიშში, რომელიც უნდა მოგვეგვარებინა. თუმცა აქვე ვაწყდებით მეორე პრობლემას, რომელიც არის ის, რომ კომპაქტზე ქარხნულად სარეგულირო არ აქვს რაზვალის, ანუ უკანა მხარეზე ჩვეულებრივ ვერ დაარეგულირებ რაზვალს. ამიტომ ასეთ შემთხვევაში საქართველოში ყველაზე მარტივი მეთოდი რაც არის, რასაც მიმართავენ ხოლმე, ეს არის გაღუნვა. ანუ რობოტით ჩავლებენ და ძალით გადმოღუნავენ საბურავს და ანუ ესეთი დათური მეთოდების მომხრემი არა ვარ, იმიტომ რომ აღმართზეც მიწევს გამოსვლა და ამ შემთხვევაში ისე უკან მინდა დააბრუნება -ში რაზვალის როგორც იყო. ამიტომ მოვიფიქრეთ ესეთი რაღაც. ჩამოვიღეთ უკნიდან ბალკა და გიტარების სამაგრები გადავაკეთეთ, დავაყენეთ სარეგულირო და
მივიღეთ ის რომ გიტარამ შეიცვალა დახრის კუთხე და გასწორდა ჩვენი საბურავი და ამ შემთხვევაში ეხლა რაზვალი საგრძნობლად შემცირდა ზუსტი ციფრები არ ვიცი თუმცა 0-თან მიახლოვებული უნდა იყოს რაც ჩემ შემთხვევაში საკმაოდ მისაღებია ну ехла онда цауде исео трексе да гавиаро даутестот მეორე ჯერ და შევაფასოთ გამოვიკლოთ რა გვაქვს ახალი პრობლემა და რა უნდა მოვაგვაროთ თან უივარჯიშოთ I put the team on my back I do it all for the family everyone that-